Radicalii ქვეყნის რყევას შიგნიდან ცდილობენ, გარეთ კი ლობისტები ეხმარებიან პენსიაზე მყოფე ამერიკელი გენერლის კრიტიკა ოპოზიციის ნაწილისთვის უკვე მოძველებული დღის წესრიგის შექმნის წინაპირობა გახდა. Ამჯერად რადიკალებისთვის მაშველი რგოლი ბენ ჰოჯესია, რომლის გუშინდელი განცხადებები საქართველოს შეურაცხყოფად უკვე შეფასდა მართალ გუნდში. Ლოგიკურად ისმის კითხვა, რა მიზნები ამოძრავებს ბენ ჰოჯესს, რომლის განცხადებებიც რეალურად ქვეყნის შიგნით მოქმედი რადიკალური ძალის რიტორიკას და ნარატივს იმეორებს. Ჩემი შეფასება, რომ ქართველი ხალხის უმეტესობა მხარს უჭერს უკრაინას და ეს გარკვეულწილად ხელისუფლების ქმედებებსა და ხალხის სურვილებს განაცალკევებს. Თუმცა ქართველ ხალხზეა დამოკიდებული სადგინდათ იყოთ აქედან ერთი წლის შემდეგ, რუსეთის ფედერაციასთან, რომელიც პოტენციურად იწყებს დაშლას. Ეს პროვოკაციული შეკითხვა ბენ ჰოჯესმა თბილისში დასვა. Თუმცა გადამდგარმა ამერიკელმა გენერალმა საქართველოს ხელისუფლების კრიტიკა ბევრად ადრე დაიწყო. ევროპაში ამერიკის სამხედრო ძალების ყოფილი მეთაური საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს პერიოდულად აფასებს და მისი რიტორიკა რადიკალების განცხადებებისგან არაფრით განსხვავდება. Ღიად იწუნებს უკრაინაში მიმდინარე ომთან დაკავშირებით ქართული ოცნების ხელისუფლების პოზიციას. ჰოჯესის მოსაზრებების საზოგადოებამდე მისატანად კი მისთვის ყოველთვის ღია ოპოზიციასთან ასოცირებული მედია საშუალებების კარი. Ასე იყო 2022 წელსაც. საქართველოს მთავრობა არ არის დაინტერესებული დასავლეთის ინვესტიციებით. Ქართული ოცნების მწვავედ გასაკრიტიკებლად ჰოჯესი აქტიურად იყენებს ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის თემასაც. Სწორედ ამ საკითხზე წერდა გენერალი ჰოჯესი 2020 წელს სოციალურ ქსელ ტვიტერში. Გულდასაწყვეტია იმის ხილვა, რომ საქართველოს მთავრობა ანაკლიის პორტის პროექტის მსგავს შეცდომას უშვებს ევროპასა და აზიას შორის დამაკავშირებელ ციფრულ აბრეშუმის გზასთან მიმართებაშიც. ჰოჯესი ახლაც ჯიუტად განაგრძობს მსგავსი განცხადებებით გამოსვლას, მიუხედავად იმისა, რომ პრემიერის გადაწყვეტილებით ანაკლიის პორტი აშენდება და მისი 51%-იანი წილისმფლობელი ქართული სახელმწიფო იქნება. Ის ლელოს ლიდერს, ბადრი ჯაფარიძეს გუშინაც შეხვდა, სადაც ისევ ანაკლიის პორტზე ისაუბრეს. Სწორედ მსგავსი პოზიციების გამო მართველ გუნდში გადამდგარი ამერიკელი გენერლის განცხადებებს რეალობას აცდენილს უწოდებენ. Ნაკლებს საინტერესოა მაყურებლებისთვის იმ ექსპერტის, დაქირავებული ექსპერტის აზრი იმ ჯგუფისა, რომელმაც 5 წლის განმავლობაში მთავრობის უპრეცედენტო ხარდაჭერის მიუხედავად არაფერი გააკეთა ანაკლიის პორტის მშენებლობის დასრულებისთვის. Უფრო ალბათ აინტერესებს პროგრესი და შედეგად აშენებული პორტი, რომელსაც მალე ეხილავს ჩვენი მოსახლეობა. Proiectul am etapze, șestaulis etapze a da saulopt, ceun cuala imperiul bepsromili ceile, ba condes kerzo investor sam proiectis fi mart, da sul male, ce am o calibre ba piro bebi da, cam o schad de ba concurs. Ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ეს საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ მიმართული ორგანიზებული კამპანიის ნაწილია. სახელისუფლებო გუნდის ინფორმაციით, ჰოჯესი ლობისტურ საქმიანობაშია ჩართული და მას ურჩევენ ამაზე საჯაროდ ისაუბროს. Mă ფიქრობ, რომ კარგი იქნება, თუ ის ოფიციალურად განაცხადებს ამის შესახებ და შეიტანს თავის ინფორმაციას ამერიკის უცხოელი აგენტების სარეგისტრაციო ვებსაიტზე, როგორც ამას ამერიკის შეერთებული შტატების კანონმდებლობა მოითხოვს. დავინახეთ, რომ როგორც პოლიტიკური არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე ცალკეული პოლიტიკური ექსპერტები და ასევე ოპოზიციის პოლიტიკური ტელევიზიები ძალიან კონცენტრირებულად და ერთობლივად აშუქებდნენ ამ ერთი გადამდგარი სამხედროს შეხედულებებს საქართველოს შესახებ. Რაც ცხადი მანიშნებელია იმისა, რომ საქმე გვაქვს წინასწარ განზრახულ დაგეგმილ კამპანიასთან. ბე ჰოჯესის განცხადება პირდაპირ გეტყვით, რომ არის ანტისახელმწიფოებრივი. Სახელმწიფოს და ჩვენი ქართული საზოგადოების შეურაცხყოფელია. Ეს ადამიანი თავისი განცხადებებით ცდილობს, რომ თავისი რაღაც მცირე წვლილი შეიტანოს იმ საერთო დამაზიანებელ კამპანიაში, რომელიც უკვე არაერთი თვე აგორებული არის საქართველოს წინააღმდეგ იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში მეორე ფრონტი გაიხსნას. ჰოჯესის განცხადებები საქართველოში მეორე ფრონტის გახსნის გეგმას დაუკავშირა მოძრაობა აიას დამფუძნებელმა ბატო შაქარიშვილმაც. ჰოჯესის საკუთარ განცხადებებში მკაფიოდ აფიქსირებს ჩვენი ქვეყნის ომში ჩართვის აუცილებლობას. Მგონი დროა საქართველომ საერთაშორისო სამართლის ნორმებით ქვეყნისადმი მტრულად განწყობილი პირები პერსონა ნონ გრატად გამოაცხადოს და აუკრძალოს ქვეყანაში შემოსვლა. Ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ მიმართულ ორგანიზებულ კამპანიასთან დაკავშირებით დღეს ვრცლად ისაუბრეს ხალხის ძალაში. Მოგეხსენებათ, რომ მიხეილ სააკაშვილის დაკავებიდან პირველი თვეების განმავლობაში მისი პატრონები და დავალების მიმცემები არ ჩანდნენ. Ბოლო პერიოდში კი, როგორც ხედავთ, უკვე ღიად გამოჩნდნენ. ბელინქეტის საგამოძიებო ჯგუფის აღმასრულებელმა დირექტორმა ხრისტო გროზევმა საჯაროდ მიმართა საქართველოს სამართალდამცავ ორგანოებს
და შესთავაზა დახმარება სააკაშვილის მოწამვლის საქმის გამოძიებაში. Ალბათ ხვდებით ცინიზმის და ტყუილის გამართლების მცდელობის ხარისხს. Მაგნიცკის სიის ავტორი ბატონი ბროუდერი ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილის წამების უკან დგას პუტინი, რომელსაც სულს შურიზიება სააკაშვილზე. Საქმე გვაქვს 10 წლის განმავლობაში ყველა ბრუნვაში ნატრიალები მესიჯის გამყარების მცდელობასთან, რომელიც საქართველოს ხელისუფლების ეგრეთ წოდებულ პრორუსობას შეეხება. Მესამე იყო გენერალ ბენ ჰოჯესის მიერ იგივე მიზნით გუშინვე გაკეთებული განცხადება. შესაბამისად, ადვილი მისახვედრი და გასაშიფრია იმ კოორდინაციის ხარისხი, რომელიც საქართველოში ყველაზე მასშტაბური დამნაშავის მიხეილ სააკაშვილის სასჯელისგან დახსნას, ხელისუფლების დისკრედიტაციას, საქართველოს ომში ჩართვის ინტერესსა და შესაბამისად მშვიდობისა და სტაბილურობისთვის საფრთხის შექმნას ემსახურება. Საქართველოში ჩამოსულმა ბენ ჰოჯესმა ეკონომიკური პოლიტიკისა და კვლევის ცენტრის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა. Კვლევის ცენტრის ხელმძღვანელია ნინო ევგენიძე, რომელიც მიხეილ სააკაშვილის ღია მხარდამჭერია.